კიდევ ერთხელ მოგესალმებით და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლიერებით მოგესალმებით, იმიტომ რომ ძალიან ნაყოფიერი დღის ბოლოს თქვენ ისევ ჩვენთან ხართ და რასაკვირველია, ჩვენ დღევანდელ დღეს ვაჯამებთ აღნიშნული პანელით, თუმცა როგორც თავშივე ვახსენეთ, დღევანდელი დღე არის საწყისი იმ ურთიერთობის გაგრძელების, იმ თანამშრომლობის გაგრძელების, რომელმაც ჩვენს ქვეყანაში AI პოლიტიკა უფრო მეტად განჭვრეტადი, ხელმისაწვდომი და ინკლუზიური ინსტრუმენტის სახით უნდა აქციოს. მე ძალიან დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩემი პანელის სტუმრებს, არაჩვეულებრივ ქალბატონებს, სამი იურისტის შევიკრიბეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ განჭვრეტადია მიზანი, რომ უნდა ვისაუბროთ რეგულაციებზე. როდესაც სიტყვა რეგულაცია არის ნახსენები, ასოციაცია არის, რომ არის სანქცია, ანუ რეგულაცია რატოღაც უკავშირდება სანქციას. ვიდრე ჩემი არაჩვეულებრივი პანელის წარმომადგენლები საკუთარი თავის შესახებ რამოდენიმე სიტყვით გაგვიზიარებენ და მათ გამოცდილებებსაც მოვისმენთ. პატარა მაგალითს გავაზიარებ ჩემი გამოცდილებიდან სტუდენტებთან ურთიერთობის. მე ვკითხულობ ინტერნეტ სამართალს და ხელოვნურ ინტელექტს და პირველი, როდესაც ლექციაზე შევედი, იურისტებთან ვეკითხები, რომ რას ფიქრობთ AI-ის რეგულირებაზე. და პასუხი იყო, რომ ეს ისეთი სფეროა, რომელიც ძალიან რთულია, რომ მისი რეგულირება მოხდეს. შეიძლება არც არის საჭირო, რომ საერთოდაც რეგულირების ფარგლებში იყოს ეს შემოსული. ჩემი შემდგომი კითხვა უკვე იყო кейსის დასახელება და ეს кейსი იყო ბებად ვეკითხები. AI-ის მიერ მართული ავტომობილით მოხდა საგზაო შემთხვევა, რომელმაც გამოიწვია ქვეითის ადამიანის ჯანმრთელობის დაზიანება. რა შვრებით ახლა? მოდით მოვიმარჯოთ ჩვენი კანონმდებლობა და მოვახდინოთ ამ кейსის სამართლებრივი შეფასება. ძალიან ბევრი იწვალეს ჩემმა სტუდენტებმა, ბევრი განხილვები, ბევრი მოძიებები, რომელმაც მიგვიყვანა იქამდე, რომ არ გვაქვს მსგავსი რეგულაცია, ისეთ უმნიშვნელოვანეს საკითხთან მიმართებით, რომელიც არც მეტი, არც ნაკლები ეხება ადამიანის ჯანმრთელობას, ადამიანის სიცოცხლეს, ესე იგი ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს. აი სწორედ ამ კონტექსტიდან გამომდინარე, მსურს რომ დღევანდელ პანელის პათოსი იყოს სწორედ ეს, რომ AI-ის სისტემის რეგულირება არის ნიშნულოვანი, რათა უზრუნველყოფილი იყოს ამაჩქარებლად ამ პროცესის ინოვაციად ქცევა და არა შეზღუდვა და ინოვაციასთან დაშორება. ძალიან გთხოვთ, რომ ქალბატონო თია დავიწყოთ თქვენით, თუ შეიძლება, ასე მოყვეთ. წარმოადგინეთ თქვენი თავი, გააცნეთ საზოგადოებას და შემდეგ უკვე ქალბატონ ქეთის განსაკუთრებულად უნდა მოვუბრუნდეთ, იმიტომ რომ წარმოადგენს ისეთ გამორჩეულ ინსტიტუციას, რომელიც არის ამ ქვეყანაში საგანმანათლებლო სისტემის გარე ხარისხის უზრუნველყოფაზე პასუხისმგებელი ინსტიტუცია, სახელმწიფო ინსტიტუცია, ამიტომ მასთან განსაკუთრებულად მექნება მრავალწახნაგოვანი კითხვა AI სისტემასთან მიმართებით. გთხოვთ ქალბატონ თია. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ჩემთვის დიდი პატივია ნამდვილად მონაწილეობა მივიღო ასეთ მნიშვნელოვან თემაზე, ასეთ შესანიშნავ ფორუმში. მე პირველად გახლავართ ბრიტანულ უნივერსიტეტში და კეთილი იყოს ჩემი ფეხი ამ არაჩვეულებრივ ინსტიტუციაში და მუდმივად ვეცნობი ხოლმე, ვთქვათ, იმ სიახლეებს, იმ პროგრამებს, რომელსაც ბრიტანული უნივერსიტეტი გვთავაზობს და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ის ერთ-ერთი ნიშური უნივერსიტეტია ქვეყანაში, რომელსაც საერთაშორისო განათლების
მნიშვნელოვანი სეგმენტი უჭირავს და სთავაზობს ქართულ სტუდენტებს, ამიტომ პირველ რიგში გილოცავთ ამ წარმატებას და გისურვებთ მრავალ წარმატებასთან წინსვლას ამ უნივერსიტეტს. გაგეცნობით, მოკლედ მოგახსენებთ ჩემს შესახებ, მე გახლავართ თეა იმედაძე, როგორც გვეიცით, მაქვს დაახლოებით მე მგონი 15 წელზე მეტი გამოცდილება უმაღლესი განათლების ადმინისტრირების მიმართულებით. 2007 წლიდან მუშაობ უმაღლეს განათლებაში, დავიწყე ჯერ თავიდან თავდაპირველად თესეუში. თესეუში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმების დანერგვის შემდეგ გადავინაცვლე უკვე კერძო სექტორში. ხელმძღვანელობდი ერთ-ერთ კერძო უნივერსიტეტს, აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტს, ვიცე-რექტორის პოზიციაზე საერთაშორისო და ადმინისტრაციული მიმართულებით. შესაბამისად, მაქვს მრავალწლიანი გამოცდილება უნივერსიტეტის მენეჯმენტის, მართვის, პოლიტიკის წარმართვის და განსაკუთრებით სწორედ ინტერნაციონალიზაციაიდან უნივერსიტეტის პოლიტიკა არის ჩემი მიმართულება. შემდეგ ვიყავი ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის კანცლერი და ახლა მუშაობ ახალი უნივერსიტეტის, ავერსის უნივერსიტეტის დაფუძნების პროცესზე და იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი წარმატებულად დასრულდება. გარდა ამისა, გახლავართ იურისტი, ასისტენტ პროფესორი აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში და თავისთავად არ არის გასაკვირი, რომ ჩემი კვლევის საგანს ძირითადად განათლების სამართალი წარმოადგენს. რაც შეეხება ხელოვნური ინტელექტს, ხელოვნური ინტელექტი და ამ მიმართულებით უნივერსიტეტში პოლიტიკისა და რეგულაციების განვითარება და თავად ამ მიმართულების ინტეგრაცია და კავშირი განათლების სექტორთან და უმაღლესი განათლების განვითარებასთან ერთ-ერთი ის მნიშვნელოვანი საკითხია, რომლის გარეშეც ვფიქრობ, რომ დღევანდელი უმაღლესი განათლების ადმინისტრირებაც და მენეჯმენტიც და პოლიტიკაც წარმოუდგენელია, ამიტომ თავისთავად ეს საკითხიც წარმოადგენს ჩემი კვლევის საგანს. და სწორედ ამიტომ ქალბატონ ეკასთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ დღეს პანელზე გვესაუბრა და გაგვეზიარებინა ის გამოცდილებები, რომელიც აქამდე დღემდე დავაგროვეთ. დიდ მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და ახლა გადავცემ სიტყვას ჩვენი პანელის მეორე დიახ, ქალბატონო ქეთევან, თუ შეიძლება რომ წარმოგვიდგინოთ თქვენ შესახებ ინფორმაცია ჩვენს დამწვრე საზოგადოებას რომ გავაცნოთ და აქვე, იმიტომ თქვი რომ მოუბრუნდებით, უნდა გავშალოთ სამი მიმართულებით. თქვენ წარმოადგენთ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს, რომლისთვისაც ერთნაირად მნიშვნელოვანი არის თავად ინსტიტუციაში როგორ არის შესაძლებელი AI-ის ინტეგრირება, უკვე საგანმანათლებლო დაწესებულებებში რა პერსპექტივა არსებობს და რა შესაძლებლობები არსებობს, როგორ შეიძლება მოხდეს მისი დაინტეგრირება, ამაზე ხედვა და მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი, საბოლოო ჯამში როგორ მოხდება ხარისხის შეფასება. თუ როგორ უზრუნველყო ინსტიტუციებმა რა სტანდარტით და რა მიდგომებით, რაზე დაფუძნებით მოახდინა ამ სისტემის ინსტიტუციებში დანერგვა. ისე რომ თქვენი როლი განსაკუთრებული არის და მე კიდევ ერთხელ გამოხატავ ძალიან დიდ მადლიერებას, რომ დღეს ჩვენთან ბრძანდებით და გაქვთ მზაობა, რომ თანამშრომლობით გავიაროთ ეს პროცესი. ძალიან დიდი მადლობა და გთხოვთ. მოგესალმებით, მეც მადლობებით დავიწყებ, დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და ასევე ნამდვილად გეკუთვნით, დამსახურებული მადლობა იქნება თუ გეტყვით ამ ფორუმის ორგანიზებისთვის ზოგადად, რადგანაც მართლაც ძალიან აქტუალურ საკითხს და ეძღვნება ფორუმი და ნაკლებად შესწავლილს, ნაკლებად დამუშავებულს, არა მარტო საქართველოში, არამედ ჩვენი მოკვლევის რომლის შედეგებსაც ცოტა გვიან გაგაცნობთ, მოკვლევის მიხედვით ზოგადად განათლების სფეროში AI-ის დანერგვა არ არის მაინც-ამაინც კარგად შესწავლილი და ასევე სათანადო რეგულაციებიც ამ სფეროში გვაქვს ძალიან მინიმალური. ჩემ გაცნობით დავიწყებ ჩემი თავის ქეთევან კობახიძე ვარ, 6 წელია უკვე ვარ ეკეში, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრში, სხვადასხვა პოზიციაზე, ამჟამად ვარ დირექტორის მოადგილე, განათლების საფეხურებიდან პროფესიული განათლება არის ჩემს საკურაციოში, ასევე სტრატეგიული განვითარების სამსახური ცენტრის, ამიტომ
ამ საკითხებზე მსჯელობა, როგორ შეგვიძლია ჩვენ ხარისხის უზრუნველყოფისთვის გამოვიყენოთ ხელოვნური ინტელექტი, სწორედ სტრატეგიული განვითარების სამსახურის ერთ-ერთი დავალება იყო კონცეფციის მომზადება, თემატური ანალიზის შემუშავება და ამ თემატური ანალიზის შედეგებზე უფრო დეტალურად ვისაუბრებ. მაქვს გამოცდილება ძირითადად საჯარო სამსახურში სხვადასხვა მიმართულებით მუშაობის, ასევე კერძო სფეროშიც და ბევრი თქვენგანის მსგავსად ვარ დიდი სტაჟის მქონე ლექტორი სამართლის მიმართულებით, კერძო სამართალი და სამართლის მეთოდები არის ჩემი სპეციალიზაცია. ამჟამად თავისუფალ უნივერსიტეტში ვარ, თუმცა სხვა საჯარო და კერძო უნივერსიტეტებთანაც მითანამშრომლია ამ კუთხით. ამიტომ შემიძლია არა მხოლოდ გარედან როგორც ხარისხის უზრუნველყოფაზე პასუხისმგებელი უწყების წარმომადგენელმა, არამედ უნივერსიტეტის გადმოსახედიდანაც შემიძლია ზოგიერთი მოსაზრება გაგაცნოთ ჩემი. რაც შეეხება ამ საკითხს, ძალიან საინტერესო იყო წინა პანელური დისკუსიის მონაწილეების ხედვა, რომელსაც ვიზიარებ, რომ თუ ჩვენ არ მოვახდინეთ ახალი ტექნოლოგიების დანერგვა საუნივერსიტეტო სივრცეში, აკადემიურ განათლებაში, სხვანაირად ფეხს ვერ აუწყობთ თანამედროვეობას, რომელიც ჩვენ ყოველდღიურობაში უკვე ითვალისწინებს ხელოვნური ინტელექტის მონაწილეობას და აკადემიურ სფეროს, რომელსაც ისედაც ძალიან დიდი გამოწვევები აქვს იმ კუთხით, რომ ბევრი მასალა, ბევრი თუნდაც ვთქვათ ონლაინ რაღაც ტრენინგი თუ ვორქშოპი თუ ასე შემდეგ არის ხელმისაწვდომი და არაფორმალური განათლების მიღების ძალიან დიდი საშუალება არსებობს. საბედნიეროდ ეს ცუდი არ არის. ნამდვილად თანამედროვე მსოფლიოში აკადემიური განათლების ღირებულება სწორედ მაშინ იქნება შენარჩუნებული და კონკურენტუნარიანი იქნება უნივერსიტეტი, თუ ის აუცილებლად დანერგავს ახალ ტექნოლოგიებს და არ იქნება იზოლირებული ამ პროცესისგან. ამიტომ ეს ვფიქრობ, რომ არის გარდაუვალი პროცესი და შესაბამისად ჩვენ რაც შეგვიძლია უკვე გვიანი არის იმაზე მსჯელობა, ეს გვინდა, არ გვინდა, კარგი იქნება თუ არ იქნება, რა თქმა უნდა, შესაძლებლობათა აღვიქვამ ამას, მაგრამ საერთოდ არ მგონია, რომ რელევანტური არის ამის განხილვა დღეს უკვე, როდესაც არსებული რეალობაა, რომ გარდაუვალია შეუქცევადი პროცესი არის უკვე საუნივერსიტეტო სივრცეში განათლებაში ხელოვნური ინტელექტის შემოსვლა და ჩვენი სტუდენტები, არ ვიცი, აცხადებენ ამას, არ აცხადებენ, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი მათგანი იყენებს უკვე და კარგახანია ძალიან მეგობრობს ხელოვნურ ინტელექტთან სხვადასხვა მიმართულებით და ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ პრევენციული მექანიზმები შევიმუშაოთ, რისკების იდენტიფიცირება გავაკეთოთ და მართოთ ეს პროცესი. მე გადავიდოდი ამ კვლევაზე და ვისაუბრებდი მოკლედ რა მოვიკვლიეთ. ცენტრი რომ არის დაინტერესებული ხელოვნური ინტელექტის დანერგვის შესაძლებლობებით, ამას მოწმობს ის, რომ ჩვენ გასულ წელს საკმაოდ კარგი სიღრმისეული ხარისხიანი კვლევა, თემატური ანალიზი ჩავატარეთ სწორედ ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობების გამოყენება, როგორ არის როგორი პრაქტიკა გვაქვს და ასევე რა თქვათ პერსპექტივები არსებობს ამ კუთხით ევროპულ სააგენტოებში და როგორ შეგვიძლია ჩვენ კონკრეტულად ჩვენ სააგენტოში გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. კვლევის შედეგებმა რაც აჩვენა არის ის, რომ ძალიან საწყის ეტაპზე არის ენქას სააგენტოებს ყველას გაუგზავნეთ კითხვარი, ყველა არ გამოგვეხმაურა, მაგრამ ვინც გამოგვეხმაურა ამ სააგენტოებიდან დაახლოებით ერთმა მესამედმა თქვა, რომ აპირებს დანერგვას, ან ძალიან საწყის ეტაპზე არის AI-ის დანერგვის კუთხით ხარისხის უზრუნველი მექანიზმების კუთხით ესე იგი AI-ის გამოყენება რომ გაითვალისწინოს და შედარებით მეტნაკლებად უკვე გატესტილი და რეგულაციები მქონე სააგენტო აღმოჩნდა მხოლოდ ნორვეგიის სააგენტო და პრაქტიკაში დანერგვის კუთხით ასევე საინტერესო გამოცდილება ჰქონდა ჩრდილოეთ ირლანდიის სააგენტოს და რა მიმართულებით იყენებენ ისინი ამ შესაძლებლობას. ესე იგი, ირლანდიაში ორი საპილოტე პროექტი მიმდინარეობს დღესდღეობით, ერთი მათგანი არის AI-ის გამოყენება უშუალოდ ხარისხის მექანიზმებში და მათ თქვეს, რომ ჩვენ AI გამოვიყენეთ
კონკრეტულად იმისთვის, რომ მასალა რაც შემოგვივიდა ინსტიტუციებიდან ეს დაემუშავებინა, ამოიღო იქიდან საჭირო ინფორმაცია და დაეგენერირებინა შეკითხვები ჩვენი ექსპერტებისთვის, მათ სივრცეში სხვა სახელწოდება ქვია, ჩვენთან რაც ექსპერტს შეესაბამება. ამ პირებისთვის მოემზადებინა საბოლოო პრეზენტაცია დასკვნის პროექტის საფუძველზე და პრეს რელიზი მიმდინარე პროცესის შესახებ ეს დაეგენერირებინა საჯარო ინფორმაციის განსათავსებლად. და მათ თქვეს, რომ საინტერესო გამოცდილება იყო ძალიან, თუმცა კრიტიკული შენიშვნებიც ჰქონდათ ამ პროცესში ძალიან ბევრი და თქვეს, რომ ზოგიერთი შეკითხვა რაც იყო გენერირებული, არ იყო მაინც და მაინც რელევანტური, სიღრმისეული და დამოუკიდებლად ადამიანისგან ეს პროცესი ვერ წავა. მართველი მაინც ყველა შემთხვევაში უნდა იყოს ამ პროცესისა ცოცხალი ადამიანი. და მეტნაკლებად კრიტიკული თვალით უყურებდნენ ამ პროცესში, აი დიდ ფართომასშტაბიანად ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას. რაც შეეხება მეორე მიმართულებას, ეს იყო თემატური ანალიზი, კვლევა, რასაც ისინი სხვადასხვა მიმართულებით ხარისხის უზრუნველყოფის სფეროში აკეთებენ და აქ ძალიან კარგი შედეგები ჰქონდა AI-ის გამოყენებას მათი თვალთახედვით და ფიქრობენ, რომ ამ მიმართულებით სასახად ძალიან ფართოდ იქნება გამოყენებული AI-ის შესაძლებლობები. ჩვენ სამჩვენი კვლევისთვის, თემატური ანალიზისთვის გამოვიყენეთ AI მითითებული წგვა. ეს თემატური ანალიზი გამოქვეყნდება საჯაროდ მცირედ გადამუშავებას კიდე მოითხოვს და აუცილებლად ხელმისაწვდომი იქნება თქვენთვისაც. და მოკლედ ამ კუთხით დიდ პერსპექტივას ხედავენ AI-ის გამოყენების თვალსაზრისით. ჩვენ სააგენტოში ჯერჯერობით ძალიან ფრაგმენტულად, მინიმალურად რა გასაკვირია, როცა წამყვანი ქვეყნებიც კი შვეიცარია, ავსტრია, გერმანია ამბობენ, რომ გეგმავთ ახლო მომავალში, მაგრამ ძალიან საწყის სტადიაზე ვართ. ჩვენს სიფრთხილით ვეკიდებით, რა თქმა უნდა, ამ პროცესს. წელს რა პროექტიც გვაქვს, არის უშუალოდ შეიძლება შეფასების პროცესს არ ეხება, მაგრამ გაადვილებს ექეს საქმიანობას ცალსახად. ჩვენ გვსურდა, რომ გაგვეკეთებინა მეტნაკლებად აგვეზოგა ადამიანური რესურსი და ჩვენი ოქმები, ყველა საბჭოს სხდომები მოქმდება როგორც მოგეხსენებათ და ძალიან შრომატევადი არის ამ ოქმების შექმნა, დარედაქტირება შემდეგ და მოითხოვს, რა ვიცი, ჩვენი ხარისხის სამსახურებში დასაქმებული თანამშრომლების დროის მინიმუმ ნახევარი მიაქვს აი ამ ოქმების შექმნას, რედაქტირებას, 1/3 მაინც. და გვაქვს უკვე გამარჯვებული პროექტი დონორიც ყავს, რომელიც AI-ის დახმარებით აგვიწყობს სისტემას, რომელიც AI-ის დახმარებით უზრუნველყოფს ამ ოქმების გაკეთებას და მხოლოდ გადახედვა, ან თუ ძალიან განვითარდა, შეიძლება ესე მინიმალური თვალის გადავლებაც კი საკმარისი იყოს და ამ მიმართულებით, რა ვიცი, გონია, რომ საქმე შეგვიმსუბუქდება. თემატურ ანალიზებში ფიქრობთ, აქტიურად დავგეგმოთ AI და ასევე სადაც შესაძლებელია ძალიან მაღალი მომართვიანობა არის მათ შორის ფიზიკური პირებისაც ცენტრში, იმიტომ რომ გარდა ავტორიზაცია აკრედიტაციების ჩვენი ფუნქცია არის საზღვარგარეთ მიღებული განათლების აღიარება და საქართველოში მიღებული განათლების ნამდვილობის დადასტურება და ძალიან ბევრი მოქალაქე მოგმართავს ყოველდღიურად და მათ შორის ძალიან აქტიურად სხვადასხვა პლატფორმების ზარების მეშვეობით თუ Facebook გვერდის საშუალებით გვეხმიანებიან და კარგი იქნებოდა, ესე ვფიქრობთ, რომ თუ გვეყოლება კარგი ჩატბოტი, რომელიც ესე იგი ხშირად დასმულ შეკითხვებზე, რაც შეიძლება ტექნიკური ხასიათის არის, წარმოსადგენ დოკუმენტს ეხება ან საფასურს ან ვადებს, ამაზე გასცემდა პასუხს. ეს ძალიან საწყისი ეტაპისთვის. სხვა დანარჩენი, როგორც სხვა სააგენტოები, ჩვენც გეგმავთ, რომ პირველადი მონაცემების რაღაცა ამოღება, დამუშავება, შეგროვება უშუალოდ ჩვენ წარმოებებში, უფრო მეტად ავტორიზაციაში, რადგან აკრედიტაცია, რადგან პროგრამის შინაარს მეტად უკავშირდება, აქ ფიქრობთ შეიძლება ნაკლები და ტექნიკური მაჩვენებლები თუ სტატისტიკა თუ ასე შემდეგ უფრო ნაკლებად არის წარმოდგენილი, შეიძლება ნაკლებ ღირებული იყოს ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ ავტორიზაციის პროცესში განსაკუთრებით პირველადი განაცხადები, ფორმალური შესაბამისობა რამდენად არის ჩვენს მარეგულირებელ აქტებთან, ამას პირველ ეტაპზე ვამოწმებთ, ხომ პირველი რამოდენიმე დღე გვაქვს ამისთვის მოცემული, ეს სამუშაო ფიქრობთ, რომ შეუძლია შეასრულოს AI-ს და სამომავლოდ, თუმცა რო გითხრათ, რომ ეს უკვე დღის წესრიგში გვაქვს, ან ამ მიმართულებით გვაქვს რაღაც
ან კონცეფცია ძალიან მყარია, ან მარეგულირებელი დოკუმენტი მოგატყუებთ, მაგრამ რაც თავარია დაწყებული გვაქვს მუშაობა და ეს უკვე მე მგონი ძალიან კარგი სტარტი არის, როცა მოკლეული გვაქვს რა მდგომარეობა ამ კუთხით და იდენტიფიცირებული გვაქვს სფეროები, რაც შეიძლება სადაც შესაძლებელი არის AI-ის გამოყენება. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო კეთი. არაჩვეულებრივი გაზიარებისთვის, აღნიშნული გაზიარება ჩვენ საუნივერსიტეტო საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ არის ვალიდაცია იმისთვის, რომ AI სტრატეგიაზე მუშაობას მართლაც რომ ეს არის შეუქცევადი პროცესი და ეს არის ჩვენი საქმიანობის დღის წესრიგი და ამ კონტენტიდან სწორედ თქვენი გაზიარებული ინფორმაციიდან ძალიან სასარგებლოდ ეს რომ გამოქვეყნდება აუცილებლად თითოეული უნივერსიტეტის წარმომადგენელი გაეცნობა და ისიც ძალიან კარგია რომ საერთაშორისო ტენდენცია, ქართული ტენდენცია ძალიან თანმიმდევრულად, დინამიურად მიყვება რეგულირების ჩარჩოს აუცილებლობის ასე ვთქვათ იდენტიფიცირებას და სწორედ ამ კონტენტით გადავინაცვლებ ქალბატონ თიასთან და დავსვავ ასეთ კითხვას. ჩვენ დღეს ქალბატონ თია ძალიან საინტერესო პრეზენტაციები მოვისმინეთ და ერთიან კონტექსტში რო განვიხილოთ საუნივერსიტეტო ჭრილში და საუნივერსიტეტო შესაძლებლობების ჭრილში, ჩვენ მივიღეთ ასეთი მოცემულობა, რომ AI-ის ინტეგრირება არის აუცილებელი, AI-ის ინტეგრირება არის გამორჩეულად მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი და შესაძლებლობა, თუმცა გამოწვევა, როგორც ჩვენ ნახეთ, ძირითადად ვლინდება თვითონ იმ საზოგადოებაში, რომელმასაც უნდა კონდეს ამისი მიმღებლობა და ჩვენ ნახეთ, რომ აკადემიური პერსონალი ჩვენი უნივერსიტეტის პრეზენტატორის ნინი ლუჟენძის გაკეთებული პრეზენტაციით თვითონ ამ დარბაზშივე სტატისტიკა იყო ესეთი, რომ აკადემიური პერსონალის, ასე ვთქვათ, მზაობა ამ პროცესების მიმართ არის ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უკვე ვთქვით, რომ სტუდენტი არის ყოველთვის სიახლისადმი უფრო მეტად მიმღებელი. თქვენი ხედვა, როგორც იმ პროცესში მყოფი ადამიანის ამ დიდი გამოცდილებით, ახალი ძალიან მნიშვნელოვანი მასშტაბების უნივერსიტეტს αφუძნებთ. იქ ჯერ არ ყავთ თქვენ არც პერსონალი, არც სტუდენტები, არც ადმინისტრაციული, არც აკადემიური. აი აქ რომ გაგვიზიაროთ თქვენი ხედვა, რა შესაძლებლობებით, რა ჩარჩოთი და მექანიზმით შეიძლება იყოს სრულფასოვნად, აი ეს ყველაფერი რაც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, ასეთ სამყაროთან ხდება, AI-ის შესაძლებლობები დაინტეგრებული ახალი უნივერსიტეტის კუთხეში. დიდი მადლობა. მადლობა კითხვისთვის. რეალურად დღეს ჩვენ ნამდვილად ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და ძალიან ბევრი საინტერესო კონტექსტი იყო ჩემთვის. ძალიან ბევრი ისეთი ფრაზა ითქვა აქ, რომელიც ჩემთვის კი მეც იგივე მქონდა ნაფიქრი, თუმცა იყო ამის დადასტურება, იყო აი რასაც ქვია რაღაც food for thought, თქვა და რაზეც ჩვენ ნამდვილად უნდა ვიფიქროთ და ყველაზე მეტად მომეწონა და მენიშნა ზუსტად ის, რომ დღეს ვინც შედის სკოლაში, ვინც ჩვენი პოტენციური სტუდენტია, რომ მათ არ იციან ცხოვრება AI-ის გარეშე. შესაბამისად, ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, კრიტიკულად ვართ განწყობილი თუ სკეპტიკურად ვართ განწყობილი, ამას აღარანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენმა სტუდენტებმა, უკვე ამჟამინდელმა სტუდენტებმა და უფრო მეტად პოტენციურმა სტუდენტებმა უკვე ნამდვილად აღარ იციან, როგორ შეიძლება ცხოვრება AI-ის გარეშე. მათ შორის ჩემი სამი შვილი აბსოლუტურად გაუგებარია მათთვის როგორ შეიძლება და მეცხოვრა ისე რომ არ ყოფილიყო კომპიუტერი, არ მქონოდა Google, არ მქონოდა ChatGPT და არ მქონოდა ტელეფონი, ხო? ანუ ძალიან მალე განვითარდა ეს ყველაფერი. დღეს ჩვენ ვცხოვრობთ იმ პერიოდში, როდესაც გვაქვს ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ყოველდღიურად ვითარდება და მართლა ყოველდღიურად ვკითხულობ თუ რა აი დღეს ეს გაჩნდა, ხვალ ეს გაჩნდა. გუშინ წავიკითხე მაგალითად, რომ უკვე Google-მა თავისი Gemini დააკავშირა Scholar-თან, რაც ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად სამეცნიერო კვლევის პროცესი შეიცვლება, ანუ დღეს
ვინც ფლობს ამ მექანიზმებს და კარგად იცის, სამწუხაროდ მე ესე კარგად არ ვფლობ, მაგრამ მაქვს ამბიცია რომ მალე გავეცნო. ხო, ანუ მისთვის უკვე ეს Google Scholar-თან დაკავშირება ნიშნავს, რომ აბსოლუტურად შეიცვლება სამეცნიერო ეკოსისტემა, ხო? ანუ მან წყაროების მოძიება, გაანალიზება, შედარება, ციტირება, ყველაფერი გახდება სხვანაირი, უკვე ხვალ ალბათ. შესაბამისად, თქვა ჩვენ თუ დავაკვირდებით, როგორი იქნება მალე ამაზე პასუხი უკვე არა Google-ის, არამედ მისი კონკურენტი ორგანიზაციების, რომელიც ძალიან მალე განვითარდებიან, ეს კიდევ უფრო მეტ პროგრესს თან და ძალიან სწრაფად ვითარდება. მაშინ, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ სად არის საგანმანათლებლო სისტემა. მე არ ვსაუბრობ მხოლოდ ქართულ საგანმანათლებლო სისტემაზე, ჩვენ ეხლა სულ სადღაც 2 კვირის წინ მე და გალბატონი ეკა გახლდით ეკაფის 2025-ის ფორუმზე, სადაც ზუსტად ამ თემაზე გვქონდა მოხსენება ჩვენ და ამაზე ალბათ მოგვიანებით გალბატონი ეკა ისაუბრებს, მაგრამ იქაც ვნახეთ, რომ თავარი გამოწვევა დღეს რაც გახლავთ არის, რომ ვერც ევროპული ჩარჩო და ვერც სხვა რომელიმე განვითარებული ქვეყნის ჩარჩო ვერ ეწევა ამას რეგულაციებით, გვაქვს მხოლოდ რამდენიმე ჩარჩო დოკუმენტი და მათი წლები თუ მივატევნებთ თვალს წლიდან, ანუ იმდენად შორი არის ერთი დოკუმენტის მერე მეორე დოკუმენტის მიღების წელი რაღაც 21 წელს, 2015 წელს, 2024 წელს, რომ ის შეუძლებელია ეს დაეწიოს იმ განვითარებას, რომელიც ამას აქვს. ამიტომ აკადემიურ სივრცეში ვთქვათ, ჩვენ ნამდვილად უმეტესი აკადემიური პერსონალი და ამის გამოძახილია ზუსტად ის სტატისტიკა, რომელზეც ახლა აქ ისაუბრეთ, ხო, რომ საფრთხე დაღიქვამს, საერთოდ ადამიანს ეშინია ყველაფერი იმის, რაც არ იცის, რაც სიახლეა და რაც არ აქვს გამოცდილი, ხო? ჩვენ რეალურად აკადემიურ სფეროს წარმომადგენლებს განსაკუთრებით ვთქვათ ასაკოვან თაობას, რომელსაც ნაკლები შემხებლობა ჰქონდა კომპიუტერულ ტექნიკასთან, პროგრამებთან და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, საფრთხის შეგრძნება უფრო მეტი აქვს. ცნობიერებაც ნაკლებია, შესაძლებლობები და უნარები ამ მიმართულებით ნაკლებია, ამიტომ თავისთავად საფრთხედ აღიქმება. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ, ვთქვათ, იყო ის საფრთხეც, ამაზეც ისაუბრეს, აქ რომ რამდენად შეძლებს ის ადამიანის ჩანაცვლებას, მაგრამ რეალურად ის ჩვენ დღეს ჩემი დაკვირვებით ყოველ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს აღვქვათ არა საფრთხედ, არამედ პროგრესის ნაწილად და მნიშვნელოვანია ჩვენ ამას დავხდეთ მომზადებულები და შევძლოთ პროცესის სწორად მართვა. აქ იყო საუბარი, რომ სტუდენტებს BTU-ს მაგალითის პრეზენტაცია მახსენდება, სადაც იყო საუბარი, რომ როგორ შესთავაზეს სტუდენტებს თავადვე ამ მექანიზმების გამოყენება, თავადვე შესთავაზეს, თქვათ, იქვე ატვირთული მასალებით ამის გამოყენება. მე მახსენდება თქვენივე მაგალითი ბრიტანულ უნივერსიტეტში მე რამდენადაც ვიცი ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი შრომა არის უკვე გაწეული და საკმაოდ საინტერესო ინსტრუმენტები არსებობს. ამიტომ სწორედ ჩვენი მსჯელობის საგანი, ჩვენს აკადემიურ პერსონალთან, თუნდაც როგორც უნივერსიტეტის წარმომადგენელს, უნივერსიტეტის ახლა თქვა დაფუძნების ნაწილში თქვით, ხო თქვა, უნივერსიტეტის როგორც მენეჯმენტის, ადმინისტრაციული მიმართულება, ასევე აკადემიური მიმართულების მთავარი საზრუნავი იყოს, თუ როგორ შევძლოთ მისი ინტეგრირება სწორად და სტუდენტებისთვის იმის სწავლება, თუ რა როგორ გამოიყენონ. დღეს თუ სტუდენტიც არ არის მომზადებული და არ არის AI წიგნიერების დონე, ჩვენ ვიცით, რომ არც თუ ისე მაღალია, თუ არ არის სტუდენტი მომზადებული ამისთვის, ის ადვილად შევა შეცდომაში. AI ხელოვნური ინტელექტი, რომელსაც ძირითადად სტუდენტები იყენებენ, იმიტომ რომ რაც ფართოდ ხელმისაწვდომია განსაკუთრებით უფასო პლატფორმების ნაწილში, იქ ძალიან მაღალი არის არასწორი ინფორმაცია, მცდარი ინფორმაცია, თან იმდენად ისე აწვდის ამ ინფორმაციას, იმდენად დასაბუთებულად, სწორად, ზოგჯერ წყაროს მითითებითაც, რომ შეიძლება ვერ შევიტანოთ ეჭვი, სტუდენტებმა ვერ შეიტანონ ეჭვი ამის, ვთქვათ, სისწორეში და დაეყრდნონ ამას, დაეყრდნონ იმ შედეგებს და მერე
მერეს ხდება ხოლმე ისე, რომ ძალიან ან ცუდ ნიშანს იღებენ, ან არასწორ შედეგებზე გადიან და მერე ძალიან უკუთრ რატო ხდება ეს? იმიტომ ხდება, რომ თქვა მომეწონა ასევე ბეთეუს ჰქონდა ეს, რომ თუკი აი სტუდენტები, რომლებიც კრიტიკულები არიან, უფრო შეაქვთ ეჭვი და უფრო კარგ შედეგებს იღებენ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით, ვიდრე თქვა სტუდენტები, რომლებიც ნაკლებ კრიტიკულები არიან, შესაბამისად ნაკლებ ინფორმირებულები არიან, მათ არ შეაქვთ შედეგებში ეჭვი და ამიტომ თქვათ გასაკმაოდ საბოლოო შედეგი მათი თქვათ აკადემიური საკმაოდ განსხვავებულია, დარწმუნებული ვარ. ამიტომ ჩვენ სტუდენტებს მნიშვნელოვანია ვასწავლოთ პირველ რიგში არ ავკრძალოთ ჩემი აზრით ამის აკრძალოს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ რაც არ უნდა ავკრძალოთ ახლა რაც არსებობს იმას ვერ ავკრძალავთ და მექანიზმიც არ აგვაქვს რომ გავაკონტროლოთ. შესაბამისად ამის აკრძალვის აზრს მე პირადად ვერ ვხედავ. ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტმა მთავარია სწორი რეგულაციებში არ გულისხმობ თქვა ეს გამოყენების არამედ აქ უნდა იყოს ჩვენ და დავნერგოთ სწორი ეთიკური სტანდარტი, როგორ გამოვიყენოთ, დავნერგოთ პასუხისმგებლობა და გავზარდოთ AI წიგნიერების დონე სტუდენტებში და მივაწოდოთ მათ სწორი ინსტრუმენტები. მხოლოდ ასე შევძლებთ ჩემი აზრით პროცესის მართვას და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იყოს ასახული როგორც უნივერსიტეტის პოლიტიკის დონეზე და დაფუძნების დღიდან და პოლიტიკის და სტრატეგიაში უნდა იყოს ასახული, ასევე თვითონ შემდეგ თითოეული საგნის, თითოეული კურიკულუმის, თითოეული ფაკულტეტის დონეზე და ცალსახად ეს არა მხოლოდ სტუდენტების ნაწილს შეეხება, არამედ აკადემიური პერსონალის. იმიტომ რომ აკადემიური პერსონალის განვითარებაზეც უნდა ვიზრუნოთ ამ მიმართულებით, რადგან და არა მარტო სწავლების ნაწილში, ვფიქრობ უკვე ეს გარდაუვალია, რომ კვლევის ნაწილშიც საჭირო არის ამ მიმართულებით სწორი პოზიციონირება, სწორი ეთიკური სტანდარტების დადგენა. დღესდღეობით ახლა გუშინ ვკითხულობდი სხვადასხვა საკმაოდ საინტერესო სტატიას ამ მიმართულებით, რომ აქამდე თუ ფიქრობდით, რომ აი როგორც ახლა პლაგიატის ამომცნობი მექანიზმები არსებობს, ხო და პროგრამები, რომ ასეთივე არსებობს ხელოვნური ინტელექტის გენერირებულია თუ არ არის გენერირებული, თუმცა მინდა გითხრათ, რომ როგორც ამ სტატიაში იყო და საკმაოდ დასაბუთებულად, რომ ისე ვითარდება, ისეთი ტემპით ვითარდება ხელოვნური ინტელექტი, რომ ძალიან ხშირი არის უკვე ესეთი ტიპის მექანიზმები, მცდარი დასკვნები, ანუ ამ შემთხვევებში, როდესაც არ არის ხელოვნური ინტელექტის მიერ გენერირებული და გვეუბნება, რომ არის, ან პირიქით, როდესაც არის ხელოვნური ინტელექტის მიერ გენერირებული და გვეუბნება, რომ არ არის. ამიტომ უკვე დღესდღეობით ნელ-ნელა კარგავს ესეც აზრს და ალბათ ჩვენ იმის ჩემთვის პირადად ასევე კიდევ ძალიან ძნელად და ძნელია იმის დადგენა, სად გადის ზღვარი გამოყენების, თქვათ, დასაშვებობაში. ანუ თუკი ჩვენ აი ვამბობთ, რომ პლაგიატია, ხო, გვაქვს რაღაც სტანდარტი, რომ ამ შემთხვევაში არის, ამ შემთხვევაში არის. აი, აქ სად გადის ზღვარი? თუკი საბოლოო პროდუქტი ჩემი როგორც ადამიანის ანალიზის საფუძველი არის, მაგრამ მე ის გამოვიყენე რესურსების მოსაძიებლად, შეცვადარებლად, ანალიტიკისთვის, მაგრამ მე დავამუშაო საბოლოოდ, აი, სად არის ეს ზღვარი? ამიტომ დღესდღეობით, აი, მაგალითად, გავასწორებინეთ ფორმატირება, თქვა სხვა ენაზე წერთ ინგლისურად, მაგალითად, და გავასწორებინეთ ტექსტი, დავაკეთებინეთ უბრალოდ სტრუქტურა და ასე შემდეგ. ანუ ბევრი სხვადასხვა საშუალება არსებობს, ხო, მისი გამოყენების. სად არის ზღვარი, სად მთავრდება ეს, სად არის ჩემი და სად არის AI-ის ნაწილი, ხო? ამიტომ თქვა აი ამ ნაწილში რომ წავიდეთ იქ იმაზე რომ აუცილებლად მოვახდინოთ ამის იდენტიფიცირება AI-ია თუ არა, ეს ნაკლებად მგონია რომ იყოს გამოსავალი ამის მართვისთვის. უფრო მეტად სწორედ ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ჩვენთვის გამოსავალი იმ სტანდარტებისა და რეგულაციების დადგენა და წიგნიერების ამაღლება არის. და ვფიქრობ, სხვათაშორის აი ეკაფის კონფერენციაზე, როდესაც ვაგზავნიდით საბოლოო მოხსენებას, იქ იყო საკმაოდ კარგად განმარტებული, რომ უნდა მიგვეთითებინა რა ფორმატით იყო გამოყენებული AI, რა მიზნით იყო გამოყენებული და რა შედეგი მოგვცა. ვფიქრობ, ეს არის ზუსტად
ერთ-ერთი იმისი ნათელი მაგალითი თუ როგორ უნდა მოხდეს ამისი ეთიკური გამოყენება, რომ ჩვენ ყველამ, ჩვენ ვიქნებით აკადემიურმა პერსონალმაც, სტუდენტმაც და ასე შემდეგ, უნდა იყოს გაცხადებული, როგორ გამოვიყენეთ, რა მიზნით გამოვიყენეთ და თავისთავად ამის შემდეგ უკვე ამას არა საფრთხედ, არამედ ძალიან დიდ შესაძლებლობად განვიხილავდი, იმიტომ რომ ეს შეძლებს გამოგვითავისუფლოს ბევრი დრო, ძალიან დიდი შავი სამუშაო შეასრულოს და უფრო მეტ დროს დაგვიტოვებს თითოეულ ჩვენგანს იმისთვის, რომ ჩვენი შემოქმედებითი აზროვნება, ჩვენი ანალიტიკური აზროვნებისთვის უფრო მეტი პოზიტიური და დადებითი რამ შევქმნათ, რისი დროც სამწუხაროდ დღესდღეობით არა გვაქვს, იმდენად ბევრი ბიუროკრატიული რუტინული საქმე გვაქვს და აი შემოქმედებითობისთვის დრო ნამდვილად არ გვრჩება და ვიმედოვნებ, რომ ამისთვის უფრო მეტი დრო გვექნება მომავალში. დიდი მადლობა. აუცილებლად. დიდი მადლობა ქალბატონო თია, ქალბატონო კეთით. რეგულაციებზე დავამატებდი რამოდენიმე სიტყვას და როგორ შეფასდება თქვათ გარშემფასებლის ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ უნივერსიტეტის საქმიანობაში რამდენად ეფექტურად და სწორად არის დანერგილი AI, აი როგორ წარმოგვიდგენია მიახლოებით ეს პროცესი, ამაზე მინდოდა ორი სიტყვა დამემატებინა. ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტს რა თქმა უნდა ძალიან დიდ შესაძლებლობას აძლევს ბევრი კუთხით სწავლების პროცესში კვლევა აღინიშნა, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი არის ძალიან კარგ შედეგებზე გავა თუ სწორად გამოიყენებს ამ მიმართულებას, ასევე პროგრამების განვითარება, შიდა ხარისხის უზრუნველყოფა, სტუდენტთა შეფასება, იმიტომ რომ STEM საგნებში განსაკუთრებით ითვლება, რომ ძალიან კარგი მეთოდი არის AI-ის მიერ შეფასება და არ მოითხოვს აუცილებლად ადამიანის მონაწილეობას თუ მოკლედ ამ საგნების სპეციფიკიდან გამომდინარე. ასევე აკადემიური პერსონალის პროფესიული განვითარება და ტრენინგება მათი შესაძლებელი არის ამ პროცესში იყოს გამოყენებული. საკმაოდ დიდი გამოყენების არეალი აქვს, თუმცა აბსოლუტურად სწორად აღინიშნა, რომ რეგულაცია ამ პროცესის არის აუცილებელი და სტრატეგიულ გეგმაზე მიუთითეთ თქვენ. ჩვენი მოსაზრებაც ასეთია, რომ უნივერსიტეტმა სტრატეგიულ გეგმაში და შემდეგ ყოველწლიურ არა მხოლოდ რაღაცა მიზნის დონეზე და ძალიან ზოგადად, არამედ თითოეული საფეხურის დონეზე უნდა გაწეროს, როგორ დანერგავს რა მიმართულებით კონკრეტულად რომ საქმიანობის რომელ სფეროებში ხელოვნურ ინტელექტს და ასევე რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ამ პროცესში როგორ მოახდეს გარკვეული საკითხების პრევენციას, მაგალითად აკადემიური კეთილსინდისიერების სტანდარტი როგორ იქნება დაცული კვლევის, სწავლების სფეროში შეფასება სტუდენტის როგორ უზრუნველყოფს, რომ ვალიდური იქნება ამ პროცესში თუ იქნება ხელოვნური ინტელექტი ჩართული. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კარგად გააზრებული, ნაფიქრი და ასახული უნდა გქონდეს შესაბამის დოკუმენტებში და ცხადია, რომ ეს ინოვაციური მიდგომა ყოველთვის ახალისებული იქნება ცენტრის მიერ თუ აი ამ ეს სანდოთ განჭვრეტადად იქნება მიჩნეული და აი რისკები, რაც თან ახლავს ამ პროცესს, პირველ რიგში აკადემიური თავისუფლება, მონაცემთა დაცვის კუთხით ხო, საკმაოდ დიდ რისკებს შეიცავს პერსონალური მონაცემების გამჟღავნების კუთხით. აი ამის პრევენციისთვის რა მექანიზმები ექნება უნივერსიტეტს. აი ეს შეფასდება სავარაუდოდ გარშემფასებლის მიერ, როდესაც უნივერსიტეტები დანერგავენ აქტიურად თავიანთ საქმიანობაში ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო კეთი, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თია, რომელიც აი ამ თქვენი საუბრის კვალდაკვალ ესე ვთქვათ ჩამომიყალიბდა ის სურათი თუ როგორ გამოიყურება დღეს თქვენ სიმწირე ახსენეთ რეგულაციებთან დაკავშირებით და ეს სიმწირე არ ეხება საქართველოს. ანუ საქართველო საკმაოდ წინ არის იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ციფრული მმართველობის სააგენტო გვაქვს, ძალიან წარმატებულად დაგეგმილი და ასე ვთქვათ უკვე კარგად ფუნქციონირებადი ავტომატიზირებული სისტემა აქვს საქართველოს, თუმცა ჩვენ არ გვაქვს დღესდღეობით საქართველოს არ აქვს ერთიანი AI რეგულაცია, რომელიც ვთქვათ სხვადასხვა ქვეყნებში უკვე არის დანერგილი. აქვე თქვენ რეგულაციები ახსენეთ და ზოგადად საერთაშორისო კონტექსტს რომ შევეხოთ, არსებობს ორი ძირითადი აქტი. ეს არის იუნესკოს 2000
21 წლის აქტი, რომელიც მხოლოდ ეთიკურ პრინციპებს განიხილავს, ანუ AI-ის გამოყენებაში და მეორე აქტი გახლავთ ეს უკვე ევროკავშირის აქტი AI-ის შესახებ, რომელიც 2024 წელს არის და ჯერ არ ჩაშვებულა, მხოლოდ დეკლარირებული არის. ერთადერთი ამ აქტის განსაკუთრებულობა და სიდიადე მდგომარეობს იმაში, რომ პირველი სამართლებრივი საერთაშორისო აქტია. ანუ იუნესკოს 2021 წლის დოკუმენტი თუ არის ეს სარეკომენდაციო, ანუ პრინციპების დონეზე დეკლარირებული ეთიკის კუთხით, ევროკავშირის აქტი უკვე არის პირველი საერთაშორისო სამართლებრივი აქტი, რომელიც კონკრეტულ მითითებებს და კონკრეტულ ვალდებულებებს უწესებს ქვეყნებს და მათ შორის გახლავთ ერთ-ერთი კარგად მოგეხსენება თქვენ, ეს არის რისკების კლასიფიკაცია და ამ რისკების კლასიფიკაციაში high risk-ის, ასე ვთქვათ, მაღალი რისკის ქვეშ არის განათლება დასახელებული და რასაკვირველია ჯანმრთელობა. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენი მოსაზრება, ქალბატონო ქეთი და ქალბატონო თია. ჩვენი ქვეყანა საუნივერსიტეტო და ზოგადად საგანმანათლებლო სისტემაში კულტურა გვაქვს ასეთი, რომ შეხედოთ, ანუ მიჩვეული არის ინიციატივას და ზოგადად რეგულირება ზემოდან ქვემოთ. ანუ ყოველთვის ელოდება, რომ მაკონტროლებელი შექმნის რაღაც კონკრეტულ სტანდარტს, სავალდებულოდ შესასრულებელ რეგულაციას და მხოლოდ ამის შემდგომ იწყებენ ინსტიტუციები შიდა რეგულაციებზე მუშაობას და ძირითადი ხაზი არის, რომ აი რაც დაადგინა სახელმწიფომ, მოდი მთელი აქცენტირება, ფოკუსი გავაკეთო იმაზე, რომ მოდი შესაბამისი ვიყოს სწორედ ამასთან. ჩვენ ეს მოცემულობა დღეს არ გვაქვს. ანუ სახელმწიფოს არ აქვს ერთიანი, მით უმეტეს განათლების მიმართულებით მსგავსი მიდგომა, მაგრამ როგორც უკვე დღეს მთელი დღის ლაიტმოტივი ეს არის, ის აქ არის, აქ და ახლა, აი ჩვენ ცხოვრებაში არის და სჭირდება მას გარკვეული რეგულირება განსაკუთრებით საგანმანათლებლო სივრცეში. ქალბატონო ქეთი, აი ასეთ მოცემულობაში თქვენ როგორ გესახებათ, თქვენ ახსენეთ მხარდაჭერა და ჩვენ ცენტრის მიერ წახალისებული იქნებაო უნივერსიტეტების აი ამ ნაბიჯების გადადგმა და მხოლოდ მხარდაჭერილიო. აი რომ გაგვიზიაროთ, როგორ გესახებათ სახელმწიფო სტრუქტურას, როგორიც არის თქვენი დაწესებულება და საგანმანათლებლო ინსტიტუციებს შორის თანამშრომლობა აი ამ მხარდაჭერისა და წახალისების კუთხით. რომ გაგვიზიაროთ და შემდგომ იგივე კითხვით მიუბრუნდები ქალბატონ თიას, რა არის კერძო უნივერსიტეტის როლი, რათა ის გახდეს მამოტივირებელი დანარჩენი საგანმანათლებლო დაწესებულების და ზოგადად სფეროს წარმომადგენლებისთვის. დიდი მადლობა. მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან საინტერესო მოსაზრებას გადავაწყდი, როდესაც აი სხვა კვლევებს ამ მიმართულებით ვკითხულობდი და აღმოვაჩინე, რომ ეს საკითხი უნდა გამოყენებულ იქნას თუ არა ხელოვნური ინტელექტი საუნივერსიტეტო სივრცეში სწავლებისთვის, კვლევისთვის და ასე შემდეგ, იქ მოაზრებული არის როგორც უნივერსიტეტის ავტონომიის ნაწილი და მოაზრებულია ასე, რომ როგორც სხვა მეთოდების არჩევაში სწავლების თავისუფალი უნივერსიტეტი, ასევე თავისუფალი უნდა იყოს და არ უნდა იყოს სავალდებულო დანერგვა ამ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებისა, თუმცა როგორც პირადად ჩემი აზრი და ასევე ცენტრშიც განხილვის შედეგად სხვა ადამიანების აზრით შემიძლია გადმოგცეთ, ეს ჩემი აზრით არის შეუქცევადი პროცესი. საკმაოდ კონკურენტული გარემო გვაქვს უმაღლესი განათლების სფეროში საქართველოში, არაერთი უნივერსიტეტი არის და ვფიქრობ, რომ ეს რომ თქვათ სავალდებულოდ დაადგინოს სახელმწიფომ, არც არ მგონია რომ ამაზე მსჯელობა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში აქტუალური იყოს. მე არასოდეს არც ერთ სივრცეში არ შემხვედრია ასეთი მსჯელობა, რომ სავალდებულო იყოს. ეს ალბათ მაინც დიდწილად არის უნივერსიტეტის ინიციატივაზე დამოკიდებული და თვითონ თავის საგანმანათლებლო პროგრამებში ისევ და ისევ თავის მისიასთან მიმართებით სახედავს ხელოვნური ინტელექტის ადგილს. ალბათ ამის იდენტიფიცირება მაინც თვითონ უნდა მოახდინოს. ასევე აკადემიური პერსონალის განვითარება ამ კუთხით დღესდღეობით რა მიმართულებით ყავს მზად აკადემიური პერსონალი, თქვათ, რისთვის არის მზად, რომ აი ახლავე დაიწყოს კონკრეტულად რომელიმე მიმართულებით, თქვათ, AI-ის დანერგვა. ამიტომ მგონია, რომ რაც შეეხება ის სავალდებულობას, რომ სახელმწიფომ
დაადგინოს სავალდებულოდ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე დღესდღეობით რაც ვართ რომ AI-ის გამოყენება იყოს სავალდებულო საუნივერსიტეტო სწავლებაში, გონი რომ ეს არ იქნება მაინც და მაინც სწორი, თუმცა თუ იქნება ეს უნივერსიტეტის სურვილი, როგორ შეფასდება, რა თქმა უნდა, ამის შესახებ წინასწარი ინფორმაცია და ნათელი ხედვა უნდა გქონდეს უნივერსიტეტს, რა იქნება, თქვათ, მიჩნეული როგორც სწორი დანერგვის მექანიზმი და გარეშემფასებელი ამ ხარისხის უზრუნველყოფის პროცესში, რას მიიჩნევს სწორ მოდელად, რომ მასაც უნდა, რა თქმა უნდა, თავისი რისკის შემცირება, რომ მე რომელიმე ექსპერტმა საბჭომ არ ჩათვალოს, რომ არასწორი მიმართულებით არის წასული, რაღაც აკლია და მით უმეტეს ვთქვათ, უარყოფითად არ შეაფასოს რომელიმე სტანდარტში. აი ეს რომ წინასწარი თანამშრომლობა, კომუნიკაცია იყოს ცენტრთან, იყოს ასეთი შეხვედრები, განსაკუთრებით ხარისხის უზრუნველყოფის საკითხებზე, რა თქმა უნდა, საჭირო აუცილებელია და უნივერსიტეტების ინიციატივას ეს პროცესი როგორც დაიძრება, იმის ფეხდაფეხ აუცილებლად ცენტრი ეცდება, რომ მაქსიმალურად ხარდამჭერი იყოს ამ პროცესის, მაგრამ აი ეს რომ სავალდებულოდ იყოს დადგენილი ყოველ შემთხვევაში დღევანდელ დღეს არსებული რეალობის გათვალისწინებით, მათ შორის თლად გამართლებული მე პირადად არ მგონია. ძალიან დიდი მგონია, რომ ეს მაინც უნივერსიტეტის არჩევანი უნდა იყოს, რა სფეროში, რა მოცულობით დანერგავს ხელოვნური ინტელექტის გამოყენება. ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებითაც AI ალბათ გამორჩეული შესაძლებლობა უნივერსიტეტების საკანონმდებლო სივრცისთვის, რომ მართლაც ის თავისი ავტონომია გამოაჩინოს. მოახდინოს დემონსტრირება, რა შეუძლია, როდესაც მაკონტროლებელი მას არ თხოვს პირიქით. თვითონ აწვდის ამ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, პროდუქტს და თვითონ არის ინიციატორი. თუმცა უწყვეტ განვითარებაზე ზრუნვა ევალება უნივერსიტეტს და შეგვიძლია ეს ამ ნაწილში მოვიაზროთ, მაგრამ კონკრეტული სფეროები განუსაზღვროს და სავალდებულოდ გახადოს, ეს მგონი აი ამ ეტაპისთვის არც დგას დღის წესრიგში და არც ამის აუცილებლობას ვერ ხედავ. დიდი მადლობა, ქალბატონო კეთი, ქალბატონო თია, როლი მე გეთახმებით იმაში, რომ ძირითადად ჩვენ ქართულ საგამართლებლო სივრცე მიჩვეული არის, რომ რაღაცა ყოველთვის ცენტრალიზებულად მარეგულირებელი ჩარჩო გვაქვს და ძირითადად ჩვენი ხარისხის უზრუნველყოფა არის მიმართული იმისკენ, რომ ვიყოთ შესაბამისობაში დადგენილ სტანდარტებთან. ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, რომ თუ კი ჩვენი ამოსავალი წერტილი იქნება არა მხოლოდ შესაბამისობის დადგენა, როგორც უნივერსიტეტის ანუ ამბიცია იმისა, რომ არა მარტო შესაბამისობაში ვიყოთ, არამედ ვიყოთ ხარისხის უზრუნველყოფის თვითონ ჩვენი უნივერსიტეტის შიდა ხარისხის განვითარების ლოკომოტივი და ინიციატორი. ამ შემთხვევაში მე ვისურვებდი, რომ ანუ როგორც ქალბატონი ეკას დავესესხები, რომ ხარისხის უზრუნველყოფა და უნივერსიტეტი იყოს თავად პროაქტიული და ამ მიმართულებით მგონია, რომ ზუსტად ეს ის სივრცეა, სადაც კიდევ ეთანხმები ნამდვილად ქალბატონ კეთის, რომ ეს ის სივრცეა, სადაც უნივერსიტეტმა საკუთარი ავტონომიის ფარგლებში, საკუთარი ინსტიტუციური განვითარების ფარგლებში უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები და პირიქით ამ შემთხვევაში კარგი იქნება, თუ ქვემოდან ზემოთ ინიციატივები იქნება და უნივერსიტეტები შევეჯიბრებით საუკეთესო მოდელის დანერგვაში და ამ შემთხვევაში პირიქით ეს ჩვენი რაღაცა, ასე რომ ვთქვათ, მარკეტინგული უპირატესობაც იქნება სწორედ იმ კონკურენტულ გარემოში, უმაღლეს განათლებაში და თავისთავად ეს შეჯიბრებითობაც ჩვენი უნივერსიტეტების განსხვავებული ხედვა, განსხვავებული რეგულაციები უფრო უკეთეს შედეგზე გაგვიყვანს ერთმანეთის გამოცდილების გაზიარება და ერთმანეთის საუკეთესო პრაქტიკის ნახვა ნამდვილად უკეთეს შედეგებზე გაგვიყვანს. თვითონ თავისთავად უნივერსიტეტმა თვითონ იცის სად არის, სად აწყდება ამის საჭიროებებს, სად არის მისი აკადემიური პერსონალი, რა საჭიროებები აქვს აკადემიურ პერსონალს, მეორე მხრივ რა საჭიროებები აქვს სტუდენტებს და ამიტომ ამ მიმართულებით ვთქვათ, ვისურვებდი, რომ უნივერსიტეტები ნამდვილად პროაქტიულები იყვნენ და არ დაელოდონ რაღაც, არ უნდა დაველოდოთ, აღარ არის მოლოდინის დრო. მე სიმართლე რომ გითხრათ, ესე არ ვუყურებდი 5 წლის წინ მაგალითად, არც 4 წლის წინ ალბათ AI-ს არ მქონდა ეგ მოლოდინი, რომ ამდენად აქტიურად შემოვიდა და ის ჩვენს ცხოვრებაში.
ალბათ ეს იმის ბრალია, რომ არც შესაბამისი ინფორმაცია მქონდა ამაზე, მაგრამ ნუ დღევანდელობა უკვე ნამდვილად ამის აღარ გვიტოვებს დროს. დღეს არის რომ პირიქით უკვე გუშინ უნდა გვეფიქრა ნამდვილად ამაზე და ცალსახად ვფიქრობ, რომ ეს უნივერსიტეტების სტრატეგიისა და პოლიტიკის ნაწილი უნდა გახდეს და შემდეგ ყოველდღიურად უნდა ვიზრუნოთ ამაზე. იმაში გეთახმებით, რომ ეს სავალდებულოდ სახელმწიფო ამას ვერასოდეს ალბათ ყოველთვის ამ ეტაპზე ჯერ ახლო მომავალში სახელმწიფო ამის სავალდებულო რეგულაციას ვერ გაკეთებს, თუმცა შესაძლებელია ვფიქრობ, აი ზუსტად ის ჩარჩოს მოცემა გქონდეს, რომ ვიცოდეთ უნივერსიტეტებმა რა როგორ შეფასდება და ნაკლები იყოს თქვათ ინტერპრეტაციის შესაძლებლობა იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ფასდებით ძირთად შემთხვევებში ვფასდებით ხოლმე აი შესაბამისობის ნაწილში და რომ არასწორი მოლოდინები არ იყოს რომელიმე მხრიდან ამ შემთხვევაში ეს ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, თუმცა ამას სანამ საკითხის დარეგულირებამდე ან სტანდარტზე ან რეკომენდაციებამდე მივალთ, ვფიქრობ, რომ აი ასეთი პანელური დისკუსიები, ასეთი შეხვედრები არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რადგან ეს არ არის საკითხი, რომელზეც გვაქვს სწორი და არასწორი გადაწყვეტილებები, ან საკითხი, რომელზეც გვაქვს შავი და თეთრი შედეგები, არამედ ეს არის საკითხი, რომელზეც ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ ყოველდღიური დისკუსიის საფუძველზე პროფესიონალების, აკადემიური პერსონალის, ადმინისტრაციის და ასე შემდეგ ყველა ჩართული მხარის კონსენსუსის საფუძველზე შევძლოთ, იმიტომ რომ დღეს არ არსებობს მსოფლიოში ქვეყანა, არ არსებობს მსოფლიოში უმაღლესი განათლების სისტემა თუ ხარისხის უზრუნველყოფის სისტემა, რომელიც გვეტყვის, რომ აი ეს არის კარგი, გამოცდილი, ჩვენ ყველა სხვა მიმართულებით გვაქვს შესაძლებლობა, რომ დავეყრდნოთ განვითარებული ქვეყნების გამოცდილებას, მრავალწლიანი უნივერსიტეტების გამოცდილებას, გვაქვს კარგი მაგალითებიც, ცუდი მაგალითებიც და ეს ბევრად უფრო მეტ სიმყარეს გვაძლევს თითოეულ ჩვენს გადაწყვეტილებებში და ამ შემთხვევაში ახალი უნივერსიტეტიც, ძველი უნივერსიტეტიც, ასწლოვანიც, მსხვილიც, ღარიბიც, მდიდარიც, ყველა ერთ სიბრტყეში ვართ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ ეს შედეგებიც, ჩვენი პოლიტიკაც ისე განსაზღვროს, ეს იყოს დაფუძნებული დისკუსიაზე, კონსენსუსზე და თან რაც მთავარია, იყოს მუდმივად განვითარებადი. ანუ ეს არ არის, რომ დღეს მივიღე და დამთავრდა. არა, ჩვენ უნდა გქონდეს ამბიცია, რომ ის მუდმივად უნდა ვითარდებოდეს, სწორედ ისე როგორი ტემპითაც ხელოვნური ინტელექტი ვითარდება და ვისურვებდი, რომ საქართველო ყოფილიყოს ინოვატორი ამ მიმართულებით. მინდა გითხრათ, რომ ბევრი მიმართულებით, თქვათ, ევროპული ქვეყნები უფრო მეტად ბიუროკრატიულები არიან და ბევრი ბიუროკრატი აქვთ და ეს კონსერვატორიზმი მაინც ძლავრობს და ჩვენ ხშირ შემთხვევაში გვაქვს ხოლმე იმის ფუფუნება, რომ ინოვატორები ვიყოთ რაღაცა მიმართულებით და ამ მიმართულებითაც იმედი მაქვს, რომ ვიქნებით. სხვათა შორის ეკაფზე მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ვიყავით, ქართული მოხსენება ნამდვილად იყო ინოვაციური და ეს როგორც დამსწრე საზოგადოების შეფასებით იყო ნამდვილად ახალი სიტყვა და ვისურვებდი, რომ მომავალ წელს უფრო ინოვაციური რეგულაციებით წარმსდგარიყავით ეკა. ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. პროაქტიულობა და ინოვაცია ახსენეთ. მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ გავითვალისწინოთ დღევანდელი დღის წესრიგის, ასე ვთქვათ, გადატვირთული ემოციურად, ინფორმაციულად და დაფინალურებისკენ წავიდეთ. მანამდე შევეხები რა, სულ მხოლოდ ორ საკითხს. ინოვაციაზე რო ვსაუბრობთ, ხა ეს სტივ ჯობსი რო არ გამახსენდეს არ შეიძლება, მაშინვე მერთვება სტივ ჯობსის ფრაზები და ზუსტად აი ესეთი გამახსენდა მისი ნათქვამი, რომ ის ამბობს, რომ ინოვაცია არისო უამრავ 1000 რამეზე უარის თქმაო და იმ ერთი რამის აღმოჩენა, რომელიც სხვებს საფრთხეთ მიაჩნიაო და შენ დაიჯერებ, რომ ის შესაძლებლობა არისო. ჩვენ ვიმყოფებით სწორედ აი იმ ერთი შესაძლებლობების მოპოვებაში, რომელიც თითქოს საფრთხეთ გამოიყურება, ასევე ვიმყოფებით სწორედ, როდესაც ეთიკაზე ვსაუბრობ და პასუხისმგებლობაზე ბევრ რამეზე უნდა ვთქვათ არა,
არ უნდა გქონდეს ცდუნება, რო თქვათ კი, იმიტომ რომ სჭირდება ამ სფეროს მსგავსი რეგულირება და გვაქვს ასევე იმისი შესაძლებლობაც, რომ უკვე წარმატებული მაგალითებიდანაც ქვეყნებმა, რომელმაც შეძლეს, რომ AI პოლიტიკა, ანუ სახელმწიფო სტრუქტურიდან, ანუ სახელმწიფო სტრატეგიიდან ემართათ, არის მაგალითად ესტონეთის არაჩვეულებრივი გამოცდილება უკვე ანუ სახელმწიფო დონეზე არის მიღებული შესაბამისი კანონმდებლობა, დოკუმენტები, რეგულირება, არის სინგაპური ასევე არაჩვეულებრივი გამოცდილება და ბოლოს უკვე სამხრეთ კორეამ ძალიან ისეთი ხვამაღალი სიტყვა თქვა, საერთოდ სტრუქტურა შექმნა, ხელოვნური ინტელექტის მარეგულირებელი კომიტეტი შექმნა 2024 წელს დაფუძნდა და 2025 წლიდან უკვე ინტენსიურად დაიწყო ამ კომიტეტმა მუშაობა, ალბათ ყველამ წარმოგვიდგენია ანუ რა მისიით იქნება ეს კომიტეტი წარმოდგენილი. ისე რომ ეს მაგალითები გარკვეულწილად ჩვენ გვათამამებს და ერთ განსაკუთრებულ სათქმელს გვეუბნება, რომ რაღაცით უნდა დავიწყოთ. და როდესაც ჩვენ რეგულაციებზე ვსაუბრობთ, ეხლა მაგალითი რომელიც მოვიხსენიეთ, თუნდაც იგივე AI-ის მიერ მართული ავტომობილთან დაკავშირებით. ანუ რა პრობლემაა? ჩვენ კანონმდებლობაში არ გვაქვს ელექტრონული პიროვნების დეფინიცია და ასევე ჩვენ არ გვაქვს ციფრული განათლების დეფინიცია. ამ ორ საკითხთან მიმართებით, როგორც გამოცდილ იურისტებს, მკვლევარებს და აკადემიურ პერსონალს, ასე კითხავთ, იმიტომ რომ ყოველთვის საწყისი არის დეფინიცია. რეგულაციები ასე იქნება, ჩვენ ეს არაჩვეულებრივად მოგვეხსენება. ჯერ უნდა განვმარტოთ, რას ვარეგულირებთ, რას ვეხებით და შემდეგ უკვე იქნება ის სივრცე და შესაძლებლობა თუ როგორ უნდა მოწესრიგდეს და დარეგულირდეს. ქალბატონო კეთი, თქვენ რას ფიქრობთ? ელექტრონული პიროვნების და ციფრული განათლების უფლების ინიცირებაზე და ზოგადად ამ დეფინიციაზე, როგორც იურის ამ შემთხვევაში ახლა ასე გეკითხებით. ძალიან რთული შეკითხვა, მართალი გითხრათ, არ მიფიქრე ამ საკითხზე და ძალიან გამიჭირდება პასუხის გაცემა. ერთი რაშიც დაგეთანხმებით, რა თქმა უნდა, რეგულირების საგანი განსაზღვროს შემდეგ მეთოდს ყოველთვის და დეფინიციის არის მინიმუმი, რაც ფუნდამენტი, რაც უნდა გაითვალისწინოს კანონმდებლობამ, განათლებასთან, ციფრულ განათლებასთან მიმართებით განსაკუთრებით. დისტანციური განათლება, ციფრული განათლება, ეს საკითხები არის აქტუალური და მეტნაკლებად ფრაგმენტულად ეხლა ნელ-ნელა რეგულირდება პროფესიული განათლების მიმართულებითაც, უმაღლესი განათლების მიმართულებითაც. თუმცა დეფინიცია არ აქვს ერთიანი, კი ბატონო, ამაში გეთანხმებით და კი ბატონო, დეფინირების აუცილებლობაც არის. რაც შეეხება სამოქალაქო ურთიერთობებში მონაწილე პირების გაფართოებას და აქ კიდევ ერთი ვირტუალური პირის შემოყვანას, მართლა ცოტა სამართლის ფილოსოფიასთანაც, ძირითად უფლებებთან ძალიან ესეთ ბევრ საკითხთან აქვს შეხება და აი ნამდვილად გამიჭირდება პასუხის გაცემა და თავშევიკავებ ამ ეტაპს. ხო, თქვით, რომ კითხვებით ვართ დღეს ძირითადად, რომელიც სახში უნდა წავიღოთ და თან ვატაროთ. ესე იგი, მე რო ვფიქრობდი, აი რა კითხვა შეიძლება დამისვან, აი ამ კითხვას ნამდვილად არ ველოდი, შემიძლია იგითო. და მომავალ ჯერზე ხელოვნურ ინტელექტს კითხავ, რომ რა კითხვები შეიძლება დამისვან, თქო, იმიტომ რომ ამასაც იყო როგორ მოვემზადოთო და ასე მოვემზადებით. თუმცა ამაზე განსაკუთრებით ელექტრონული პიროვნების დეფინიციაზე ნამდვილად არ ვიფიქრია, ვერ მოვიტყვები. ცოტა ძნელად წარმომიდგენია ამისი შემოტანა სამოქალაქო ურთიერთობებში, მაგრამ ალბათ ამისი დროც მოვა. და ეს მე მგონი ნამდვილად იმ კითხვებად უნდა დავტოვოთ, რომელიც სახლში რომ არ მოგვასვენებს და საშინაო დავალებად კიდევ ბევრს რომ ვიფიქრებთ ამაზე. ძალიან დიდი მადლობა. ვფიქრობ, რომ საინტერესო იყო ჩვენი პანელური დისკუსია იმ განსაკუთრებული კონტენტის გათვალისწინებით, რომ თითოეული ჩვენთაგანი ვთანხმდებით, რომ ნებისმიერი პროცესი, რომელიც ჩვენს წინ დგას, მას რომ საზოგადოებრივი სიკეთე მიეცეს და პოზიტიური გავლენაში დავრწმუნდეთ საზოგადოებაზე, ყველა ერთად ვთანხმდებით, რომ ამისათვის აუცილებელია, რომ გაგვაჩნდეს ამ პროცესის მარეგულირებელი
სისტემა და ანუ გაგაჩნდეს რეგულაცია. სწორედ ამიტომ დღეს მრავალი, ასე ვთქვათ, სცენარი შეიძლება დღევანდელი ჩვენი დისკუსია და ფორუმი დამთავრებულიყო და შეგვეჯამებინა, თუმცა ჩვენმა გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ იქნებოდა უფრო მეტად ლოგიკური, რომ რეგულაციების განხილვის და ზოგადად პოლიტიკაზე, თუ როგორი უნდა იყოს პოლიტიკა ამ AI-ის რეგულირების დროს, მოგვეხნიდა ფინალური, ასე ვთქვათ, დასკვნითი ჩვენი ფორუმის ყოფილიყო ინიცირება, რომელიც ეხება და ჩვენი უნივერსიტეტის პროექტი, რომლითაც გსურს, რომ დღევანდელი ფორუმი გაგრძელდეს უწყვეტად და ეს გახლავთ პასუხისმგებლიანი AI მოქალაქის სახელმძღვანელოს ინიცირება. ჩვენ ამასთან დაკავშირებით ევროპის უნივერსიტეტის ასოციაციაზეც ვიმსჯელეთ, ქალბატონო თია მოგეხსენებათ, გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი, ძალიან დიდი მადლობებით მოვიდნენ ევროპული საზოგადოების წარმომადგენლები და ჩვენ ძალიან დიდი სიამაყით დავბრუნდით და დაველოდეთ დღევანდელ ფორუმს, რათა ეს საჯაროდ გამოგვეცხადებინა. აღნიშნული დოკუმენტი, რომელიც გსურს, აი ჩვენ ეკრანზე უკვე არის წარმოდგენილი ეს დასახელება, ჩვენ ამ დოკუმენტის, ამ სახელმძღვანელოს კონტენტთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, ვიმსჯელეთ თუ რას უნდა მოიცავდეს. პრინციპების დონეზე და დეკლარირების დონეზე, რასაკვირველია, ის უნდა მოიცავდეს ყველაფერს იმას, რაზეც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ. ახსნას, განმარტებას, იმიტომ რომ ის სახელმძღვანელოა და უნდა ატარებდეს უპირველეს ყოვლისა, ჩვენ უნდა ავხსნათ, რას ვარეგულირებთ, რატომ ვარეგულირებთ, ის სუბიექტები, რომლებიც არიან ამ პროცესის მონაწილეები, სამიზნე აუდიტორია, რომელიც ამ პროცესებში იქნება მონაწილე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ, ჩვენ ამ დოკუმენტში გვაქვს მიზანი, რომ ძალიან ცხადად იყოს ეთიკური საკითხები განჭვრეტადად დეკლარირებული და პრინციპები, რომელი პრინციპების გამოყენებითაც უნივერსიტეტები შეძლებენ AI-სთან მეგობრობას. ანუ AI-ის ინტეგრირებას საუნივერსიტეტო სივრცეში. რასაკვირველია ჩვენ შეგვეძლო რომ ჩვენი ეგრეთ წოდებული პროექტი დღესვე ან სხვადასხვა ფორმატში წარგვედგინა და მიგვეღო მასზე უკავშირი აუდიტორიისგან, მაგრამ ჩვენმა გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ არანაირი ეგრეთ წოდებული პროექტით არ წავდგეთ, რადგან ჩვენი ფორუმის მთავარი ღირებულება არის თანამშრომლობა. ურთიერთთანამშრომლობა კერძო სექტორთან სახელმწიფოსა და აკადემიას შორის და ამ ინიცირებით თითოეულ უნივერსიტეტთან მივიდეთ სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომელსაც ძალიან ინტენსიური ურთიერთობა უკვე წამოწყებული გვაქვს და მათთან ერთად შევქმნათ. იქ დავიწყოთ იმ ასე ვთქვათ მოსაზრებების გაზიარება და ეს დოკუმენტი იქცეს არა ბრიტანული უნივერსიტეტის რაღაც კონკრეტული სახელმძღვანელო, რომელიც ვთქვათ რაღაც კონკრეტული პრაქტიკა, რომელიც შეიძლება რომ ღია იყოს სხვა უნივერსიტეტებისთვის, არამედ ჩვენი მთავარი იდეა ამ პროექტის დაწყების და დაინიცირების არის, რომ ერთად შევქმნათ ეს ყველაფერი და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან ლოგიკური და სამართლიანი გაგრძელება იმ პროცესის, რომელიც წამოვიწყეთ ჩვენ ამ ფორუმით და ვფიქრობ, რომ ჩვენი საუნივერსიტეტო საზოგადოება, ჩვენი პარტნიორები და პარტნიორებში გულისხმობ რასაკვირველია სახელმწიფოს, სწორედ იქნება ჩვენთან ერთად ამ პროცესში და ჩვენ მაქსიმალურად ამ პასუხისმგებლობას, ამ პროექტის მართვის, კომუნიკაციის მაქსიმალურად დიდი პასუხისმგებლობით მოვეკიდებით და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მხოლოდ დღეს დავიწყეთ ეს პროცესები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. თქვენ რომ თუნდაც ამ პროცესის და ამ ინიცირების, ასე ვთქვათ, თანაავტორი, დღევანდელი დღის თანაავტორები იყავით, დღეს ჩვენთან ერთად დარჩით და ის საკვანძო და მნიშვნელოვანი საკითხები ერთად განვიხილეთ და რაც ყველაზე მთავარი არის,
სურს რომ დღევანდელი ჩვენი ფორუმი და მისი შეჯამება დავასრულო ისევ და ისევ იმ მთავარი მნიშვნელოვანი სტრატეგიული მიდგომით, რითაც ჩვენ ეს ფორუმი დავიწყეთ, რომ ჩვენ მოვედით კითხვებით, ჩვენ გავბედეთ, რომ დაგვესვა კრიტიკული კითხვები და ჩვენ გამოვთქვით მზაობა, რომ ყველამ ერთად უნივერსიტეტებმა, სახელმწიფომ და კერძო სექტორმა ერთად წამოვიწყოთ პროცესები, რომელიც ამ სისტემას ერთმნიშვნელოვნად აქცევს შესაძლებლობას და რაც ყველაზე მთავარია, ის ვერასოდეს ვერ ჩაანაცვლებს ადამიანს.